ჩვენ მუდამ გქონდა ჩვენი ეროვნული სახელმწიფო ფარნავაზიდან ვიდრე ერეკლე მეორემდე და სოლომონ მეორემდე ყავდა ათეულობით ხელმწიფე მეფე, მაგრამ მათ შორის როგორც ვთქვით, რჩეული არის ხალხის მიერ ვახტანგ გორგასალი, ჩვენი ეკლესიის წმინდანი. ეს რჩეულობა გამოწვეული იყო ვახტანგის დიდი ღვაწლით და დიდი დამსახურებით. როცა ის დაიბადა, ეს იყო მე-5 საუკუნის დასაწყისი, საქართველო იყო შედარებით მძიმე მდგომარეობაში და მისმა მამამ შეძლო ქრისტიანობის დაცვა და ბრძოლა სარწმუნოებისათვის. ასევე მისი დედა იყო ქრისტეს მორწმუნე, წარმოშობით ის იყო ალბანეთიდან, რანიდან და მაზდიანთა ოჯახში დაიბადა. როცა მოიყვანა მისმა მეუღლემ, არ იცოდა სარწმუნოება, გამოიკითხა რჯული ქრისტესი და მას უთარგმნეს სახარება. ეს არის პირველი ცნობა ქართულად სახარების თარგმნის შესახებ, ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ სწორედ ამ ეპოქაში იწყებოდა ქართული წმინდა წერილის თარგმნა ჯერ კიდევ მე-5 საუკუნის დასაწყისში პეტრე იბერის ოჯახში, რომელიც გაგრძელდა უკვე სამშვილდეში ცხოვრობდნენ იმჟამად ვახტანგის მამა და დედა, რადგანაც სამეფო ტახტზე ჯერ კიდევ არ იყო ასული ვახტანგის მამა. შემდგომ როცა ის გამეფდა, მალევე გარდაიცვალა, მაგრამ დატოვა რამდენიმე შვილი და იმ დროს ისეთი წესი იყო, რომ დიდებულებს მეყავდათ ბავშვები აღსაზრდელად და ერთ-ერთ დიდებულს კასპში გაატანეს აღსაზრდელად ვახტანგის და მირანდუხტი. და მოხდა ისე, რომ ამ დროს იყო ვახტანგი ძალზე მცირე ასაკისა, 10 წლის ობოლი. ამით ესარგებლეს საქართველოს მტრებმა, შემოიწრნენ ჩრდილო კავკასიიდან ურდუები, მათ ჩვენი მემატიანე უწოდებს ოსებს, მაგრამ ალბათ ისინი იყვნენ ალანები, რომლებიც იმჟამად ეს იყო სულ სხვა ხალხი, განსხვავებული ხალხი, რომლებიც იმჟამად მართლაც ლაშქრობდნენ ევროპაშიც კი. ეს იყო რა თქმა უნდა დიდი ტრაგედია, მაგრამ უფრო დიდი ტრაგედია იყო ის, რომ ისარგებლა ასევე როგორც ჩვენ მემატიანეებს საბერძნეთმა, ანუ იმჟამად ბიზანტიის იმპერიამ და მან თურმე მიიტაცა ქართლის სამეფოს მიწა-წყალი დასავლეთ საქართველოში, კერძოდ კი მდინარე ეგრისწყლიდან ვიდრე ციხე გოჯამდე, ანუ დღევანდელ სენაკამდე. ოჩამჩირედან სენაკამდე მიუტაცნია ბიზანტიას ეს ტერიტორია. და როცა ეს შეიტყო მოსახლეობამ, მემატიანი ამბობს, რომ იგლობდა ყოველი ქართული ოჯახი. მთელ საქართველოში იყო გლოვა და ყოველი ოჯახი იგლობდა აი ამ დიდ ტრაგედიას, რომ აი ჩვენი ტერიტორია მიიტაცა მტერმა. ეს მომენტი იმით არის საინტერესო და მნიშვნელოვანი, რომ ეს მიუთითებს ქართული ერის არსებობის შესახებ მე-5 საუკუნეში, რომ ეს არის ჩამოყალიბებული, არის კონსოლიდირებული, რომ აქვს დიდი ეროვნული განცდა და ყველა ოჯახი, როგორც კახეთში, ასევე ჰერეთში, ასევე სხვა შიდა ქართლში თუ სხვაგან იგლოვდნენ იმას, რომ მტერმა მიიტაცა ტერიტორია სამეგრელოში. და ამბობდნენ ასეთ სიტყვას, რომ ეს მოხდა ჩვენი ცოდვების გამო, ჩვენ მტერმა წაგვართვა მიწა-წყალი ჩვენი ცოდვების გამო და ახლა უნდა ვეცადოთ, რომ ვიცხოვროთ ქრისტეს მიერი ცხოვრებით, ამავე დროს უნდა მოემზადოთ სამხედრო თვალსაზრისით, უნდა შევიარაღდეთ და როცა წამოიზრდება ჩვენი მეფე, მას გვერდით ამოვუდგეთ და გავათავისუფლოთ ჩვენი მიწა-წყალი, როგორც ოსებისაგან, ასევე დავბრუნოთ მიტაცებული აფხაზეთი და სამეგრელოს მიწა-წყალიო. აი ესეც სულისკვეთება იყო ერში, იზრდებოდა ვახტანგ გორგასალი მართლაც და როცა ის შეიქმნა 15 წლისო, ამბობს მემატიანე, იყო კაცთა შორის რჩეული, აღნაგობით და ტანით. შემდგომი საუკუნეების ის გვაქვს ჩვენ ასევე ცნობები, მაგალითად არსენ კათალიკოსისა, ის მე-9 საუკუნეებში მოღვაწეობდა და ამბობს, რომ ეს იყო სიმაღლით 12 მტკაველი, ანუ ეს ყოფილა
2 მეტრა და 30-40 სანტიმეტრი. ანუ ძალზე მაღალი ადამიანი ყოფილა. როცა ის გახდა 15 წლის, ამბობს მემატიანე, რომ მან შეკრიბა დარბაზი, ანუ მოიწვია დიდებულები, როგორც ბრძენი, გონიერი და ფილოსოფოსთა შორის აღზრდილი, ასე საუბრობდა, უნდა ვილაშქრო მე ჩრდილო კავკასიაში და მოამზადა ჯარი, ვახტანგი თვითონ გაუძღვა ჯარს და აღწერილია იქ თუ როგორ იყო წყობა, ანუ ეს შებრძოლება როგორ მოხდა ჩრდილო კავკასიაში, იქ არის ძალზე სურათი საბრძოლო ბატალიებისა, ბაყათა როსი, ასეთი გოლიათი ყავდათ, პირადად შეებრძოლა, მოკლა ის და გადალახეს მდინარე თერგი და შევიდნენ ჩრდილო კავკასიის ველებზე. აქ შეხვდათ მათ სხვადასხვა იმჟამინდელი ტომები, რომლებიც დაამარცხეს და 3 წელი გაგრძელდა ეს ომი. და ამის შემდგომ მან გადაწყვეტა, რომ აფხაზეთში ჩასულიყო ჩრდილო კავკასიის გზით, ასე რომ ის აფხაზეთის გასათავისუფლებლად შევიდა არა მცხეთიდან, არამედ ჩრდილო კავკასიიდან მოუარა აფხაზეთს და იქ ესე იგი ბიზანტიის იმპერიას წაართვა ციხე-სიმაგრეები აფხაზეთში, გაათავისუფლა აფხაზეთი, შემოვიდა ციხე-გოთში გამარჯვებული და შემდგომ დაბრუნდა მცხეთაში, ანუ დაებრუნა უკან აფხაზეთი და მთელი ქალაქი როგორ უფენდა მას სამოსელს, ნაჭრებს და დრამას და დრახკანს აყრებდნენ თავზე, ანუ გახარებული ხალხი გალობით, სიმღერით შეხვდა გამარჯვებულ ხელმწიფეს. ასე რომ პირველი ეტაპი მისი მოღვაწეობისა იყო აფხაზეთის გათავისუფლება და ოსებისგან ქვეყნის გათავისუფლება, რაც ვახტანგმა შეძლო 15 წლის ასაკში. მაგრამ რჩებოდა ასევე მეორე ძალზე დიდი ეტაპი მისი მოღვაწეობის, ეს იყო კლარჯეთის გათავისუფლება. მისი წინაპრის დროს, ვარაზ ბაქარის დროს ბიზანტიელებმა საქართველოს მოტაცეს კლარჯეთის ტერიტორია. და კლარჯეთი ერქვა არა მცირე ქვეყანას, არამედ ერქვა ძალზე დიდ მხარეს, რომელიც იყო შეიძლება ითქვას მთელი საქართველოს თითქმის მესამედზე და კიდევ უფრო მეტი. ეს იყო ძალზე მნიშვნელოვანი ეკონომიკური ცენტრი საქართველოსთვის და მისი დანაკლისი იყო აუნაზღაურებელი. ამიტომაც ვახტანგმა გადაწყვეტა, რომ ელაშქრა ასევე ბიზანტიის წინააღმდეგ, რათა კლარჯეთი უკან დაებრუნებინა. ამისთვის მას დაჭირდა ლაშქრობა პონტოში. ანუ ჯერ შევიდა კარნუ ქალაქში, ეს არის დღევანდელი არზრუმი და შემდგომ ილაშქრა კიდევ უფრო სამხრეთით, ეს თითქმის დღევანდელი თურქეთის შუაგულია, დასახლებული არის ქალაქები ეკელეცი, სტერი და ანძორეთი, ანძიანძორა. ეს არის ძალზე ქვემოთ სიღრმეში და აქ მან გაათავისუფლა გრიგოლ განმანათლებლის საფლავი. და ამის შემდგომ შემოადგა გარშემო ქალაქ ტრაპეზუნს, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი ქალაქი და აი ამ დროს მან იხილა ჩვენება, რომელიც ძალზე საინტერესოა, ძალზე მნიშვნელოვანი არის. საქმე ის არის, რომ ბიზანტიასთან ომი, რა თქმა უნდა, ეს იყო ურთულესი საქმე და მას ვახტანგს დაჭირდა სპარსელების მხარდაჭერა. და სპარსეთს თვითონ ჰქონდა თავისი ინტერესები, უნდა დაეპყრო მას დიდი ტერიტორიები აღმოსავლეთში, ამიტომაც სპარსეთმა ილაშქრა ბიზანტიის წინააღმდეგ ვახტანგთან ერთად. და მოხდა ისე, რადგან სპარსელები იყვნენ მაზდიანები, ისინი ხოცავდნენ თურმე ხალხსაც და მათ შორის სამღვდელოებასაც. და ეს ვახტანგისთვის იყო მოუთმენელი სამღვდელოების დახოცვა და მან მოიწვია საგანგებო კრება, შემოიკრიბა თავისი დიდებულები, 1000 თავები, 1000 თავები და მან დიდხანს ისაუბრა, რომ აი როცა შემოვიდა აქ 100 წლის წინ ჩემი წინაპარი მირიან მეფე სპარსელებთან ერთად, მანაც იგივე შეცდომა დაუშვა, ამბობს ის, რომ მაშინაც დახოცეს სამღვდელოება და მოწესეები, ანუ სასულიერო პირები. ეს იყო დიდი დანაშაული და ამის გამო უფალმა ღმერთმა ჩვენ დაგვსაჯა იმით, რომ პონტოს ეს მიწა-წყალი, რომელიც ეკუთვნოდათ ქართველებს, ანუ ანძიანძორამდე იყო ანძორეთამდე და ტრაპეზუნტის ჩათვლით, ეს იყო საქართველოს და ქართველების მიწა-წყალი, ჩვენ ეს წაგვართვეს ბიზანტიელებმა ეს მიწა-წყალი და დღესაც მათ ხელში არის გადასული. და იგივე შეცდომა ჩვენ ახლა თუ დავუშვით, კიდევ დავიჭერთ ღვთის მიერ. ამიტომაც ჩვენ სამღვდელოება აღარ შეიძლება რომ დავხოცოთ. როცა ვახტანგ გორგასალმა უკვე გასცა ბრძანება რომ არ დაეხოცათ სამღვდელოება და მოწესეები, გაბედეს მათ სამღვდელოებმა და მოწესეებმა, გამოვიდნენ სამალავებიდან. და
ესენი იყვნენ ძალზე დიდი რაოდენობისა, პონტო იყო ძალზე ქრისტიანული ქვეყანა. თქვენ მოგახსენებათ, რომ პონტოში ქადაგებდნენ ჯერ კიდევ მოციქულები და გამოვიდა ერთ-ერთი მღვდელი პეტრე მღვდელი, ეს იყო გრიგოლ განმანათლებლის საფლავზე მოღვაწე სასულიერო პირი და მონაზონი სამოელი. ისინი მივიდნენ ვახტანგთან და უთხრეს მას, რომ ჯერ რა თქმა უნდა საყდურით მიმართეს, რომ აი არ უნდა დაგეხოცათ ეს საყდურება და შემდგომ უთხრეს, რომ თქვენი ბუნებითი მოყვარე არის ბიზანტიის იმპერატორი. ბიზანტია და საქართველო არიან ბუნებითი მეგობრები, რადგანაც ორივე ქრისტიანული ქვეყანა არის. ამიტომაც ასეთი ომი არის შეცდომა. აი ახლა მე გირჩევ, უთხრა ვახტანგს, რომ მე წავალ ბიზანტიის იმპერატორთან და ვეცდებ, რომ თქვენ შორის რომ ჩამოვაგდო ზავი და მშვიდობა და სიყვარული. და ვახტანგმა უთხრა, რომ შენ თუ ლაპარაკობ ღვთის სახელით, მაშინ ინებე, რომ მე ამაღამ ვნახო ჩვენება, ანუ სიზმარში ვნახო, რასაც ამბობ ეს, რომ მე ვიცოდე თვითონ გრიგოლისაგან. ეს მე მინდა რომ ვნახო სიზმარში და ჩვენებაში. და მართლაც როცა წერს მემატიანე, როცა დაწვა დასასვენებლად ვახტანგი, ქონდა ჩვენება, დიდი ჩვენება, მას წარმოუდგა წმინდა ნინო. წმინდა ნინო წარმოუდგინა გრიგოლ ღვთისმეტყველი, მისი მღვდლებიც იქვე იყვნენ, ეს პეტრე და სამუელ მონაზონი და ისინი ესაუბრებოდნენ ვახტანგს. ჯერ გრიგოლმა უთხრა ღვთისმეტყველმა დიდი საყვედური ამ ქრისტიანი სამღვდელოების დახოცვის გამო და შემდგომ უთხრა დალოცა, აკურთხა და მისცა გვირგვინი და უთხრა, რომ აი ეს იქვე სიზმარში ნახა განმარტება ამისა, რომ ეს ნიშანი არის იმისა, რომ ესე იგი თქვენ და ესე იგი ბიზანტიის იმპერატორი გახდებით მეგობრები და იქვე გვირგვინი გადასცეს ასევე პეტრე მღვდელს და ეს არის ნიშანი იმისა, რომ მე ვაკურთხებთ კათალიკოსად და სამუელსაც მიცეს ნაწილი გვირგვინისაგან, ეს იქნება ეპისკოპოსი. ასე რომ ამ ჩვენებით ეს ძალზე საინტერესო ჩვენება არის, მე ურჩევ ყველას ეს წაიკითხონ, რომელიც ესაა ის ჩვენება, რომელმაც შეცვალა შემდეგ დროინდელი საქართველოს ისტორია და იქონია გავლენა მთელ მოვლენებზე საქართველოს ისტორიისა.